ესე იგი, რანაირის მოტოთი და სკუტერი და რანაირი ორბობლიანი ტრანსპორტით არ მივლია და დავრწმუნდი, რომ ყველაზე მაგარი ქალაქში, აი, იდეალური და არ ვიცი, ხა თუ გინდა შემეწინააღმდეგეთ, მაგრამ ქალაქში იდეალური გადაადგილების ტრანსპორტი არის რა თუ არა სკუტერი, იმიტომ რომ საცობი შენ არ გაღელვებს, ესე იგი, მოტოს ბღვილი არ გაღელვებს. პირდაპირ ჯდები სიჩქარეების გადართვაზე ნერვები არ გეშლება, იმიტომ რომ ქალაქში ხარ. საცობში რომ მიდიხარ, მოტოზე სიჩქარეებს თავ და ბოლოს ხელი და ფეხი გიბუჯდება. ეს არის ტრანსპორტი, რომელზეც არაფერი არ დაგიბუჯდება, პირდაპირ დაждდებით და საქმესაც გააკეთებ, სასერვისაც წახვალთ და უკვე ძალიან ისიამოვნებთ ქალაქის პირობებში და არა მარტო. ხალბატონებო და ბატონებო, ეს არის Q-Max 150. ძალიან საინტერესო სკუტერი, რომელიც გამოიყურება ისე როგორც Maxi სკუტერი. როგორც ხედავთ, საკმაოდ დიდი ზომის არის. მაგრამ კუბატურ აქვს 150. ესე იგი, ბრენდი არის აზიური და ბრენდს ქვია Sanyu. ლეგენდარული ტანკები ხო გახსოვთ? 150-იანი ტანკები უკვე ქალაქში მრავლად დადიან და ძალიან კმაყოფილები რო არიან, ესე იგი, ტანკის მომხმარებლები. აი, ზუსტად ტანკის ბრენდის Sanyus ნათესაობრივი კავშირი აქვს ამ მოტოსაც. სხვადება იმით, რომ პირველ რიგში გითხარით, რომ როგორც Maxi სკუტერი, ანუ გეგონებოდა დიდი სკუტერიაო რა. ესეთ ფასად არის, რომ სხვა ესეთი დონის, ესეთი ხარისხის სკუტერი ამ ფასად მე პირადად არც არ მინახავს. ძალიან კარგი ფუნქციები აქვს, როგორც არის, მაგალითად, რა გვჭირდება მოტოთი, უბრალოდ სკუტერით რომ მივიდიოთ. ტელეფონი გვაქვს ყველაზე და ტელეფონის დატენის პრობლემაა ყველგან. სტეპსელები დავივართ, მე აქ დამატენია, იქ დამატენია. ამ სკუტერზე ეგ პრობლემა არ გექნებათ, იმიტომ რომ ორნაირი დამტენი აქვს. ამადიოს აქვს Type-C-ის დამტენი და ჩვეულებრივ USB-ის დამტენი. ანუ რა თქმა უნდა აქვს LED განათება, აქვს ერთცილინდრიანი ძრავი, არის ჰაერის გაგრილებაზე, მაგრამ სავსებით საკმარისია, ანუ წყლის გაგრილება არ ჭირდება. კარგად არის დაბალანსებული და კარგად არის კონსტრუქციულად აწყობილი, ისე რომ არც ხურდება და ნერვებს არ მოგიშლით ქალაქში და სიცხეში. იმიტომ რომ ხა გარეთ ძალიან ცხელა და ზუსტად სკუტერი არის იდეალური გადასადგილებელი საშუალება. საინტერესო ამბები, რა თქმა უნდა, დუგები წინ მარცხნივ მარჯვნივ რომ რამე რო იყოს და ოდნავ რაღაცა მოხდეს, არ დაზიანდეს თქვენი ულამაზესი Q-Max 150. იდევ დამატებითი ამბავი, რაც სხვა სკუტერებზე შეიძლება არ შეხვდეთ. ეს არის სამუხურჭო სისტემა. სამუხურჭო სისტემა ორივე ბორბალზე აქვს დისკზე, არავით არის ბარაბანი და ძველი 60-იანი წლები, დისკზე აქვს სამუხურჭო სისტემა, კარგად იჭერს და წინა დისკზე აქვს ABS-ი. ნახეთ, პულტები, ანუ არ გჭირდება გასაღებები და შეარჭე გამოარჭე და რაღაც მთელი ამბები და ვაიმე გასაღებისა და პირდაპირ ჯიბეში აქვს გასაღები. უკვე ახლოს რო ხართ სკუტერთან, იმას სკუტერი აღიქონს, რომ თქვენი ხართ მისი პატრონი. უბრალოდ ძებით და გადაატრიალებთ ამ პატარა, ესე იგი, ღილაკს. გაცოცხლდა და გავამაზდა და როდესაც გაცოცხლდება, ღამე უფრო ლამაზად დაინახავთ მთელ სილამაზეს ამ სკუტერს, იმიტომ რომ ნახეთ, რომ განათებები აქვს. კარგად ჩანს და მე მგონი ღამე უფრო გესიამოვნებათ ამ სკუტერის ციარული ვიდრე დღისით. ძალიან კარგი განათება აქვს და ნუ აბსოლუტურად ყველგან გამოჩნდებით და შანსი არ არის რომ ვინმე ვერ დაგინახოთ და ასე შემდეგ. და გადავიდეთ ახლა ერთ-ერთ კიდე საინტერესო ამბავზე, რომელიც არის, არ ვიცი, სკუტერებში შედევრია მე მგონი, ესეთი სავარძელი ამ ფასის კატეგორიის სკუტერებში მე არ მინახავს. რა შეკარ პირველად რომ ნახე სკუტერი, რომ დავინახე და რომ მითხეს რა ფასი ზღირს, მეთქი არ არსებობს, ეგ ფასი არ იქნება უბრალოდ. ეს ბევრად უფრო ძვირიანი სკუტერია. სკამი რატოა შედევრი? ჯერ ერთი რომ ძალიან ლამაზად არის შეკერილი, ძალიან ხარისხიანად არის შეკერილი. როგორი საზურგი აქვს თავარი, ესე იგი, მბრძანებლისთვის, რომელიც საჭეს მართავს. ნახეთ, შეხედეთ, აქ რაღაცა კარბონისებრი დეტალები და კარგად შეკერილი, ხარისხიანად და მართლა ეს დიდრული, გემრიელი სკამია რა. შეხედეთ, მე ვარ 84, 125 კილოგრამი, ხანდახან უფრო მძიმეც და ჩემთვის როგორია ახლა ეს სკუტერი? ჯდები და ძნობ თავს როგორც ნახარლდე ვიცონდე რა ბიჭებო და გოგოებო, იმიტომ რომ დიდი ზომის, აი, მართლა ნაღდი კარგი სკუტერია. აი, კანონი ხო შემოვიდა რომ ვაიმე მაყუჩები და ღრიალი და წივილკივილი და აჩერებენ ყოველ მეორე შენ ამ მაყუჩი გიყენია ქახმული, არა ქახმული, მაიტა უყურებენ მთელი ამბავი. ამ სკუტერზე რა თქმა უნდა ეს პრობლემა არ გექნებათ, იმიტომ რომ გემრიელი, წყნარი, გუგუნა, ქუქუნა, ქახმული მაყუჩი არის დამაგრებული. ეხლა როგორც გითხარით, ესე იგი, ლეგენდარული ტანკ 150-ის ნათესავია ეს Sanyo Q-Max 150. თითქოს ერთი და იგივე უბატურას ვამბობ, ხო? 150, მაგრამ ტანკთან შედარებით ერთი ცხენით მეტი აქვს და
ნიუტონ მეტრის თორქიც უფრო მეტი აქვს, ანუ უფრო მძლავრ სკუტერად ითვლება. მიუხედავად იმისა, რომ 150 კუბატურა აქვს ტანკსაც და Q-Max-საც, ასე რომ უფრო მძიმე ტონიანი ხალხისთვის უფრო კარგი ვარიანტია Q-Max 150. ერთწლიანი გარანტია აქვს ძრავზე, 1 წელი ან 10000 კილომეტრი.